77 წლის ასაკში გარდაიცვალა საზოგადოებრივი მაუწყებლის ღვაწლმოსილი თანამშრომელი ნინო ჟღენტეგი, 45 წელი საქართველოს რადიოს თანამშრომელი, არაერთი რადიო პროგრამის ავტორი და წამყვანი იყო. 2000 წელი რადიოს აუდიო ფონდის ხელმძღვანელიც გახდა. კოლეგებთან ერთად ნინო ჟღენტმა დიდი წვლილი შეიტანა საქართველოს რადიოს ოქროს ფონდის უნიკალური ჩანაწერების მოვლაში. ხოლო წლებში ხელმძღვანელობდა პროექტს რადიო მუზეუმი. საზოგადოებრივი მაუწყებელი მწუხარებას გამოთქვამს ნინო ჟღენტის გარდაცვალების გამო და უსამძიმრებს მის ოჯახს, ახლობლებს და კოლეგებს. ისინი რა გვესაუბრებია? ხმა არის მათზე ჩაწერილი, მოძღვრავენ, გვასწავლიან. ეს ფონდი არის ცოცხალი ორგანიზმი, აზროვნებს, მეტყველებს, საუბრობს და გასწავლის თუ გიხსნის რამე.